მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. საქართველოს პორტუგალიის თამაში საქართველოს დროით 23 საათზე თურქეთის ჩეხეთის თამაშის პარალელურად გამართება. რა შანსი აქვს ჩვენს ნაკრებს ჩემპიონატში დარჩენისთვის და როგორ უნდა განვითარდეს სხვა თამაშების შედეგები? გიორგი დარჯანია სპორტული ჟურნალისტი გერმანიიდან გვესაუბრება. აქვს ორი ვარიანტი. ერთია ძალიან მარტივი ვარიანტი. უნდა მოვუგოთ ხვალ პორტუგალიას და ვართ გასულები ჯგუფიდან. აი ასე ძალიან მარტივად. თუმცა ეს რამდენად მარტივი შესასრულებელი ამოცანა ეს უკვე მეორე საკითხია. მეორე ვარიანტი არის ის, რომ საქართველოს ნაკრებს შეუძლია ჯგუფიდან გავიდეს ორი ქულითაც, მხოლოდ ორი ქულითაც და ამ შემთხვევაში ჩვენ ერთი ქულა რადგან გვაქვს ჭირდება ფრე პორტუგალიასთან. ოღონდ ეს უკვე მხოლოდ ჩვენზეც აღარ არის დამოკიდებული, ამისთვის საჭიროა რომ დღეს ინგლისის ნაკრებმა დიდი ანგარიშით ორი ან სამი ბურთით მაინც დაამარცხოს სლოვენიის ნაკრები და პარალელურად თურქეთმა მოუგოს ჩეხეთს. რამდენიმე თვეში საქართველოში საპარლამენტო არჩევნები გამართება. სპეციალისტების შეფასებით არჩევნები ერთგვარი მემორანდუმია, რომლითაც გადაწყდება თუ როგორი საგარეო კურსი ექნება საქართველოს. რატომ უნდა წავიდეთ არჩევნებზე? გვესაუბრება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონალური კოორდინატორი თამუნა უჩიძე. წელს საქართველოში პირველად ტარდება პროპორციული წესით არჩევნები და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ვიაქტიუროთ, არ დავექვემდებაროთ შეშინებას, შანტაჟს, მოსყიდვას. მივიდეთ 26 ოქტომბერს არჩევნებზე და ხმა მივცეთ იმ გზას, რაც სწორი მიგვაჩნია ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებისთვის. ალბათ ყველა ადამიანისთვის მნიშვნელოვანია, თუ ვინ იქნება რეალურად სახელმწიფო უწყებებში წარმოდგენილი, რეალურად ჩვენ ვირჩევთ ჩვენი ქვეყნის ბედს, ჩვენ წყვეთ როგორ ქვეყანაში ვიცხოვრებთ ხვალ. TikTok-ი და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნები ვრცლად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონის მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს toktv.gr და Facebook გვერდს toktv. მადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე. The president is now on TikTok. რესპუბლიკური პარტიის სავარაუდო საპრეზიდენტო კანდიდატი დონალდ ტრამპი TikTok-ს ივნისში შეუერთდა. Two great quarterbacks. პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა იგივე თებერვალში გააკეთა. როგორც ჩანს, მათგან ხშირად უარყოფითა წარმოჩენილი სოციალური ქსელი წინასაარჩევნო ტრამპისა და ბაიდენისთვის პრობლემა აღარაა. სოციალური მედიის მთელი სამყარო შეიცვალა წინასაპრეზიდენტო არჩევნებიდან 4 წელიწადში. ახლანდელ სამყაროში TikTok-ი წამყვანი ძალა. ბაიდენს და ტრამპს ორივე სურდათ TikTok-ის აკრძალვა, ვინაიდან თვლიდნენ, რომ მისი მფლობელი კომპანიის კავშირები ჩინეთის მთავრობასთან საფრთხეს წარმოადგენდა, თუმცა პლატფორმაზე 150 მილიონი ამერიკელია დარეგისტრირებული და ეს ახალგაზრდა ამომრჩევლის გულის მოსაგებად კარგი შანსია. მართალია, სულ უფრო მეტი ამერიკელი იგებს სიახლეებს სოციალური მედიიდან, თუმცა ბოლო კვლევა აჩვენებს, რომ ხალხი სოციალურ მედიაში ამ მიზეზით არ რეგისტრირდება. როდესაც ვკითხეთ, თუ რა მიზეზით შედიოდნენ ამ საიტებზე, გართობა იყო მთავარი მიზანი თითეული მათგანისთვის, განსაკუთრებით კი TikTok-ის შემთხვევაში. ახალი ამბები არაა მთავარი მიზეზი იმისა, თუ რატომ შედის ხალხი ამ საიტებზე. TikTok-ის მომხმარებლები სიახლეებს ირიბად ეცნობიან გამოთქმული აზრების ან იუმორისტული პოსტების მეშვეობით, რომლებიც მიმდინარე მოვლენებს ეხება და Facebook-ისა და Instagram-ისგან განსხვავებით ეს პოსტები მეგობრების ან ოჯახის წევრებისგან არ მოდის. TikTok-ზე სიახლეების ყველაზე გავრცელებული წყარო სხვა ადამიანები არიან, რომლებსაც ისინი არ იცნობენ. ალგორითმი ხალხს იმით კვებავს, რასაც ისინი ხშირად უყურებენ. ძალიან რთულია ერთი კონკრეტული სოციალური მედიის ანგარიშისთვის, თუნდაც ეს პრეზიდენტის ან ყოფილი პრეზიდენტის იყოს, რომ ასეთ ქაოტურად გადაჭედილ სოციალურ მედიაში სრული ყურადღება მიიღოს. თუმცა სფეროს ექსპერტები მაინც თვლიან, რომ საარჩევნო რბოლაზე TikTok-ის ინფლუენსერებმა შესაძლოა გარკვეული გავლენა მოახდინონ. ახალციხეში რაბათის დასახლებაში საავტომობილო გზა, რომელიც რამდენიმე სოფელს ქალაქთან აკავშირებს, უკვე რამდენიმე თვეა გადათხრილია და გადაადგილება შეზღუდულია. აქ მილხიდი წესით გასული წლის ზაფხულში უნდა მოეწყოთ.
ამ სიუჟეტიდან შეიტყობთ თუ რაელის მილხიც და როდის დასრულდება ჯერ კიდევ 2021 წელს. აწ უკვე სამცხის დეპუტატის ქართული ოცნების მხრიდან ანტონ ობოლაშვილის დანაპირები, რომელიც მეოთხე წელია ვერ შესრულდა. დავიწყოთ თავიდან. მილხიდის და საკანალიზაციო ქსელის რეაბილიტაციას მოსახლეობა 10 წელზე მეტია ითხოვს, რადგან ხიდი გაჭედილი იყო, ტერიტორია იტბორებოდა და საკანალიზაციო ნარჩენები ჩაედინებოდა. ამ საკითხის მოგვარება იყო სამცხის მაჟორიტარი დეპუტატის ანტონ ობოლაშვილის ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება. 2021 წელს სამცხის დეპუტატმა ანტონ ობოლაშვილმა გვითხრა, რომ ეგონა ეს პრობლემა უკვე მოგვარებული იყო. ყაზბეგის ქუჩაზე მილხიდის და საავტომობილო გზის რეაბილიტაციის შესახებ 2022 წლის ბოლოს საკრებულოს ხდომაზე იმსჯელეს. დოკუმენტის მიხედვით იგეგმებოდა 900,000 ლარამდე თანხის გამოყოფა რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან. მილხიდის მოწყობისთვის ტენდერი 2023 წლის დასაწყისში არათუ 900,000-ამდე ლარზე, არამედ 400,000-ზე მეტ ლარზე გამოცხადდა. სახელმწიფო შესყიდვაში მონაწილეობა სხვადასხვა დროს ქართული ოცნების და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემწირველმა კომპანიამ შეპესე არალმა მიიღო და ხელშეკრულება გასული წლის 3 აპრილს გაფორმდა. ხელშეკრულების გაფორმებიდან გავიდა წელიწადზე მეტი. მილხიდის რეაბილიტაციის ტენდერის ხელშეკრულებაში ცვლილება 6 ჯერ შევიდა. ახალი ხელშეკრულებით წესით სამუშაოები მაისის თვეში უნდა დაესრულებინათ, თუმცა არსებული ინფორმაციით იქიდან გამომდინარე, რომ სამუშაოების დაწყების დროს არაგეგმური სამუშაოები წარმოიშვა, შესაძლოა ტენდერი ხელახლა გამოაცხადონ. კონკრეტულად რა სამუშაოებზეა საუბარი? მერმა ჩვენს რედაქციასთან მიმდინარე წლის 4 აპრილს ისაუბრა. კონკრეტულად ქაოსურად ხდებოდა გარკვეული კომუნიკაციების ჩამოთვლა წლების წინ. რამაც გამოიწვია შეფერხება იმის, რომ ამ ხაზს ესე ნაკლებად ვერ გადაიზარდეთ, თუ ამას ჭირდება დაგეგმვა, ჭირდებოდა სხვადასხვა სახელმწიფოებთან შეთანხმება იმისთვის, რომ შეიძლება ამას გამოიწვია რამოდენიმე საქართველოში რეგიონის და ასევე სხვა სახელმწიფოების გათიშვა ინტერვიუდან იყო ეს საჭირო ეს შეთანხმება. აღმოჩნდა შიგნით კიდევ რამდენიმე მეტრის ქვეშ ახალი ხიდი. ამა გაართულა ეს პროცესი. საპროექტო ორგანიზაცია, რომელმაც პროექტი განახორციელა 2009 წელს, მოხდა მათი ჩამოყვანა, მოხდა მათზე დავალება ისე, რომ მოახდინა პროექტში კორექტირება და აშენდეს ახალი ხიდი. რა იგეგმება ახლა? ახალციხის მერს ირაკლი ლაზარაშვილს კითხვა 30 მაისს საკრებულოს ხდომაზე დავუსვით. მან გვითხრა, რომ საჭირო იყო ტერიტორიაზე დამატებითი გეოლოგიური კვლევის ჩატარება და სამუშაოებს დაახლოებით ზაფხულში დაიწყებდნენ. ახალციხის მერიაში გვითხრეს, რომ დამატებით კითხვებზე მერი ორშაბათს გვიპასუხებს. დამატებით საჭირო გახდა გეოლოგიური კვლევები, ამ უახლოეს პერიოდში მოხდება ამ სამუშაოების ჩატარება და ამის შემდეგ გვეცოდინება უკვე დაზუსტებული პასუხი, მაგრამ იმედოვნებ, რომ ზაფხულის პერიოდში სამუშაოები განხორციელდება. ადგილობრივები გვეუბნებიან, რომ მილხიდის მონგრევის შემდეგ საკანალიზაციო სისტემის პრობლემა კიდევ უფრო გამწვავდა, მათ შორის საცხოვრებელ სახლებშიც. რატომ გაჭიანურდა დანაპირების შესრულება? დავუკავშირდით სამცხის მაჟორიტარ დეპუტატს ანტონ ობოლაშვილსაც. მისი პასუხი შემდეგია. მათ გამოიკვეთა გეოლოგიურად გარკვეული პრობლემები. შესაბამისად, ის არსებული პროექტი გაცვლილი იყო, ის გადაკეთდა. და თავიდან ახალი პროექტი დგას, გაზრდერტი, მაგრამ გაკეთება ხარისხიანად. გაზრდერტება იქნება, თქვა შესაბამისად, იმ საგეოლოგიური გზების და ყველაფრის მოწესის რეგიონი. ფიანომაში ყველაფერი დასრულდა დაახლოებით სექტემბრის ნახევრისკენ. რაელის მილხიც კითხავს ჩვენი რედაქცია უკვე წლებია სვამს. მიუხედავად არაერთი დაპირებისა, კონკრეტული პასუხი ამ დრომდე უცნობია.